მეგობრებო, როგორ ხართ, რა შვებით, აბა რა ხდება ახალი კარგი? ესე იგი, რაღაცა ვიდეოს ჩაწერა მინდოდა რა, ოღონდ არ ვიცოდი რა ვიდეოს ჩაწერა მინდოდა კონკრეტულად, იმიტომ რომ ჯერ პირველ რიგში მაგრამ მიამაყება და მიამაყები თითოეული ქართველი იუთუბერი ვგიჟდები თქვენზე, ენა დამეჩლიფა. ხო და ვგიჟდები თქვენზე და აი მის საბაძი მაგალითები ხართ და მეც მინდა რაღაც ჩავწერო, შეიძლება არ გამომივიდეს, მაგრამ მაინც მე ყოველ შემთხვევაში ვეცდები რა. ეხლა ვარ კატალონიაში, ესპანეთში და ერთი ძალიან საინტერესო ადგილია ეს კონკრეტული ციხესიმაგრე ხა სადაც მე მივდივარ. რეალურად აქ არ იყო, სხვა ქალაქს ეკუთვნოდა რა. სხვა ქალაქის ციხესიმაგრე იყო და მერე ეტყობა მაგ ადგილზე, სადაც ეს ციხესიმაგრე იყო, სხვა რაღაცის აშენება გადაწყვიტეს. და ესე ჩვეულებრივად ეს ციხესიმაგრე ზუსტი ასლი როგორიც იყო, ეგრე აშალეს და დაანგრიეს თუ რავი რა ქნეს, როგორ გააკეთეს, თუ იმისავით, რა ქვია, ბაობაბის ხეებივით შემოდეს იმაზე. მე ტრაილერზე და აქ მოიყვანეს თუ მოიტანეს, არ ვიცი როგორ აქნეს, მაგრამ ძალიან საინტერესოა რა. ხო და მოიტანეს აქ, ამ ქალაქში, ქალაქ ვიქში. ისტორია ზუსტად არ ვიცი მე ამ რა აქ ან როდის ფუნქციონირებდა, ან რას აკეთებდა, როგორ აკეთებდა, მაგრამ ძალიან საინტერესო ადგილია. იქიდან გამომდინარე, რომ ქალაქის ყველაზე შემაღლებულ წერტილზე დგას ეს ციხესიმაგრე. ჯერ დღესდღეისობით თითქმის არავინ აქ არ მოდის საერთოდ, არავინ ამას არ ნახულობს, უბრალოდ ვიცით რომ დგას და ესე. მინდა რომ სხვადასხვა ციხესიმაგრეები, რომლებიც არავინ არ ვიცით რა და ადრე მაგარი ფუნქცია ქონდა და ბევრ რაღაცას აკეთებდნენ, ცხოვრობდნენ კიდევაც, ეხლა რო არავინ არ არის, მინდა მსგავსი ციხესიმაგრეები გადავიღოთ და თუ მოგეწონებათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ. ეს იქნება ჩემი პირველი ვიდეო რიგით და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოგეწონებათ. კასტიოსთან მოვედი. ეხლა მე ამას დრონით გადავიღებ და შემოგთავაზებთ ულამაზეს კადრებს. მზად ხართ? წავედი. გაწვიმდა და ცოტა დრონის ამბავში ეხლა ცოტა შედარებით გადაიყო, მაგრამ წეღან უფრო წვიმდა, კიდევ წამაქცია უბრალოდ. წეღან უფრო წვიმდა და დრონის ამბავში მაგიტო ცოტა შემეშინდა, რომ რამე გაუზიანო მეთქი. 10 დრონი ხო არა მაქვს, არა ერთი მაქვს და კარგი ამბავი ის არის, რომ სხვა დროსაც ვარ ნამყოფი ამ ადგილზე და ვიდეოები მაქვს გადაღებული ბევრი. დრონის კადრებსაც შემოგთავაზებ და ეხლა ტელეფონითაც ასე თუ ისე გადავიღებ ცოტას და ისეც განახებთ აუცილებლად. ჩაო! კიდევ რა მინდოდა მეთქვა, მარტო არა ვარ ამ მოგზაურობაში. რა თქმა უნდა, ჩემთან ერთად იმყოფება ჩემი უსაყვარლესი და ყველაზე თბილი და ტკბილი სუგა. ესეც ჩვენი აკირა. აი ესეთი აკირა გვაქვს, აი. თუ გადავწყვიტეთ, რომ ვიდეოები გადავიღოთ, აუცილებლად ჩემ ყველა ვიდეოში იქნება ჩემთან ერთად. აქ არის ერთი ძალიან ლამაზი ადგილი კიდე რა და ვაპირებ მერე რომ ერთი დღე აქ უნდა იმით მოვიდე, რა ქვია, კარვით და ვეცდები რომ კარავი გავშალო აქ და ერთი ღამე გავატარო. ძალიან მაგარი იქნება აქ ერთი ღამის კარვით გატარება რა, მოვალ აკირასთან ერთად. აი შეხედეთ რა ლამაზია, უკან ალბათ ხედავთ ყველაფერს როგორია. ულამაზესი, უმაგრესი. აქ მთავარი ადგილი არის გარნაგარი. დაჯდე, რა ვიცი. მედიტაცია გააკეთო.